გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე ფუნქცია Findy. Findy შეგახსენებთ, რომ გრძნობიარეა დიდ და პატარა ასოებთან და Findy რასაკვირველია ნიშნავს ძებნას. Მოდით ვნახოთ დავალება. Პირველი გახლავთ მოძებნოს მერამდენია ასო A. Anu, ara ramdeni aso a aris, aramet meramdenia aso a. Amisatvis gvirdeba funkcia findi, romelis ase gamoiqoreba, tumtsa me davtsart tkventan ertad. Funkcia find, gamovizakhot fx da davtsarot find teksti. Anu, es aris ras vezebt, vezebt aso a-s, didi aso, kvemo chamovaltua ro aso a gadava pchqalebshi. Within teksti sad vezebt. Da start numberi ჯერჯერობით არ არის მოთხოვნადი და დავტოვოთ ცარიელი. OK-ის დავაწყობით და მივიღებთ რომ აი არის მესამე სიმბოლო. Da სწორედაც დამეთანხმებით i, შემდეგ space-ი, შემდეგ a, dd. Ახლა ვნახოთ შემდეგი დავალება. Მოძებნოს მერამდენია ცარიელი, ანუ space-ი. Space-ის მოსაძებნად კი ვიყენებთ find-ი კლავ, გამოვიდა fx-ი. დავწერთ find text-ში ბძანება space-ი, within text-ში მიუთითოთ კლავ b6-ი. Da, da, văzut ok-is. Nahaut rom meoria, diah spacey meoria. Șemdegi bzaneba, mudzebnos meram denia aso a. Anu am știut ce on patara aso findi, cam uite hot fx-i, da, văzut aso a-is, șemdeg mout nișnot bx-i, da, văzut ok-is, da, pasuhi aris huti animitoro i, sicariele a-c, da, mehuti aso a-i on patara. În șemdegi tu vezept magalitet aso ens, magalitet findi. Მოვძებნოთ ასო n-ი და მოვძებნოთ ამ ტექსტში, სადაც რეალურად n-ი არ არის, სწორედ პასუხს მივიღებთ values, ანუ ჩვენ ვეძებთ ისეთ რამეს, რაც არ არის და ამიტომ შესატყვისი არ მოიძებნა. შესაბამისი შემდეგი დავალება გახლავთ, რომ ვიპოვოთ ციფრი 7-იანი. Მოვძებნოთ find-ი, მივაქციოთ ყურადღება, რომ როდესაც ჩავწერთ ციფრ 7-იანს და ჩამოვალთ ქვემოთ, მივუწვდით b6. 7-იანი არ შეჯდა ბრწყალებში. Დავაჭიროთ ბრძანებას OK და მივიღეთ რომ ეს არის მეათე პოზიციაზე. ხოლო შემდეგი და ბოლო დავალება გახლავთ როგორ მოვძებნოთ მეორე 7-იანი. Findy. Გამოვიძახოთ fx-ი, ვუთხრათ რომ ვეძებთ 7-იანს, ვუთხრათ რომ ვეძებთ ამ უჯრაში და start number-ი არის მეათეს, ანუ წინა 7-იანის პოზიციას პლუს 1 პოზიციით დაიწყოს ძებნა და იპოვა რომ ეს არის მე-12. Ანუ ეს იმას ნიშნავს რომ მე-10 და მე-12 სიმბოლოები არიან 7-იანი. მიაქციეთ ყურადღება რომ არ დაუწერია მიუხედავად იმისა რომ აქ ჩვენ დავწერეთ i-ats, ანუ უჯრას სადაც 10 წერია მე-10-ს პლუს 1, ანუ მე-11-დან დაიწყე ძებნაო, პასუხი 2-იანი კი არისო, რომ ამ მე-11-ის შემდეგ მეორე სიმბოლო არის 7-იანი. არამედ 10 უნდა იწყება მაინც სუ პირველი უჯრიდან, ანუ პირველი 10 სიმბოლოდან. პირველი სიმბოლოდან მე-12 სიმბოლო არის მეორე 7-იანი. მადლობა ყურადღებისათვის. რაღაცას დამეჭირა 1-3. ხო, აი აქ ქონდა 7-იანი და არა სხვა. OK, მადლობა ყურადღებისათვის. Thank you.